ამავრჩეულთან შეხვედრებს განაგრძობს ზვიად ციძიგურიც კოალიციის საარჩევნო პროგრამა. მან ამჯერად რუსთავში მე-17 მიკრორაიონისა და მეგობრობის ქუჩების მოსახლეობას გააცნო. უმუშევრობა და მაღალი კომუნალური გადასახადები მოსახლეობა ქართული ოცნებისგან ამ პრობლემების მოგვარებას ელოდება. ციძიგური ამავრჩეულს დაპირდა, რომ გამარჯვების შემთხვევაში კოალიცია მათ პრობლემებს გადაჭრის. ეს არის სტიქიური უმუშევრობის ზონა, რუსთავი, ასე შეიძლება ითქვას და აქედან გამომდინარე ძალიან ძიმე გაუსაძლისი პირობები არის ხალხისათვის. პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი არის გამოსავალი რუსთავისთვის და მთელი საქართველოსთვის.